ხვალ კახა კალაძეს თბილისის საკრებულოში ელოდებიან. თბილისის მერი დეპუტატების წინაშე ყოველწლიური ანგარიშით წარდგება და იმ საკითხებზე ისაუბრებს, რომელიც მერიისთვის 2022 წელს მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენდა. თბილისის საკრებულოს მმართველი გუნდი ხვალ ოპოზიციისგან დესტრუქციულ ქმედებებს ელოდება, თავად ოპოზიცია კი კახა კალაძის მისამართით მწვავე შეკითხვების დასმას აანონსებს. ხვალინდელის ხდომა ნამდვილად იქნება უმწვავესი მძიმე კითხვებით, შეკითხვებით, რომელიც არამარტო ოპოზიციას, არამედ საზოგადოებას აქვს და შესაბამისად ყველა მიმართულებით იქნება ეს კალაძის ანტიდასავლური განცხადებები, იქნება ის პრობლემები, რომელიც მოსახლეობას აწუხებს, დაწყებული სოციალური დამთავრებული სატრანსპორტო საკითხებით და უსაფრთხოების საკითხები, რომელიც ოქტომბერში ძალიან მძიმე ტრაგედიით დასრულდა, იქნება შეკითხვების ძირითადი საკითხები. ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები განხორციელდა სატრანსპორტო მიმართულებით, ეკოლოგიური მიმართულებით, ინფრასტრუქტურული მიმართულებით, ურბანული მიმართულებით. მე ველოდები, რომ ქალაქის მერი წარმოადგენს სრულ ანგარიშს იმისა, თუ რა სადავართ დღეს, სად ვიყავით გუშინ და რა იქნება ხვალინდელი დღე ქალაქის. ჩვენ თავისთავად ხედავთ, ვიცით და გვაქვს ინფორმაცია, რომ ესე იგი ოპოზიცია მაინც აპირებს ამ პროცესში შემოიტანოს თავის დესტრუქცია. ქალაქი აგრძელებს განვითარებას, ქალაქი აგრძელებს აღმშენებლობას და ვერც ერთი ნაცი, ვერც ერთი ასე ვთქვათ, ადამიანი, ვისაც აქვს სურვილი, რომ ქვეყანაში იყოს არასტაბილური მდგომარეობა, ქვეყანაში არ იყოს მშვიდობა, ვერ შეძლებს იმას, რომ შეაჩეროს ის პროექტები, რომელიც მიმართულია თბილისის და თბილისელების კეთილდღეობისკენ.